მკვლობა თუ თვითმკვლობა ჯარში კიდევ ერთი ჯარისკაცი გარდაიცვალა. ცოტა ხნის წინ კი ცნობილი ხდება, რომ თავდაცვის სამინისტრო ამ ფაქტთან დაკავშირებით ოფიციალურ განცხადებას ავრცელებს. სამინისტროს ცნობით სამხედრო პოლიციამ საქმის გამოძიება უკვე დაიწყო. დაწვრილებით ინფორმაციას კი უწყება გამოძიების დასრულებისთანავე გაავრცელებს. მე შეგახსენებთ, რომ 19 წლის კობა მახარაშვილს ტყვია, პირში აქვს ნასროლი და კეფა აქვს მას განგრეული. გორის სამხედრო ნაწილიდან გარდაცვლილი უკვე გადაასვენეს გურჯაანში საკუთარ საცხოვრებელ სახლში. მეზობლები თვითმკვლობის ვერსიას გამორიცხავენ, თავად ოჯახი კი ჟურნალისტებთან კომენტარს საერთოდ არაკეთებს. ახლა ჩვენს კორესპონდენტს თია ალავერდაშვილს ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. თია, რა ახალი ინფორმაცია არის გარდაცვლილ ჯარისკაცთან დაკავშირებით? ვიწყებ. თია, პირდაპირ ეთერში ხარ. 19 წლის კობა მახარაშვილის გარდაცვალების შესახებ ოჯახის წევრებმა და ახლობლებმა გუშინ გვიან საღამოს მას შემდეგ შეიტყვეს, რაც გარდაცვლილი ჯარისკაცი მოგესალმებით ამთა 19 წლის კობა მახარაშვილის გარდაცვალების შესახებ ოჯახის წევრებმა და ახლობლებმა მას შემდეგ შეიტყვეს, რაც 19 წლის ჯარისკაცი სგორის სამხედრო ნაწილიდან მშობლიურ სოფელში ჩამოასვენეს გუშინ გვიან საღამოს გახდა ეს ოჯახისთვის ცნობილი. როგორც ფაქტია ცნობილი, კობა მახარაშვილს ცეცხლსროლი იარაღით მიყენებული აქვს ჭრილობა პირში და მთლიანად განგრეული აქვს კეფის არე. მკვლელობა იყო თუ თვითმკვლელობა მომხდარი შემთხვევა, ამაზე საუბარი არც ოჯახის წევრებს და არც ოფიციალურ უწყებას ჩვენთან არსულს, უფრო მეტიც გარდაცვლილის ოჯახის წევრები არ გვაძლევენ მუშაობის საშუალებას და ისინი კატეგორიულად მოითხოვენ ჟურნალისტებმა დავტოვოთ მათი საცხოვრებელი სახლის მიმდებარე ტერიტორიაც კი. თუმცა ჩვენ მაინც მოახერხეთ გარდაცვლილის მეზობლებთან გასაუბრება. ისინი ჩვენთან საუბარში ადასტურებენ, რომ კობა მახარაშვილი იყო მოწესრიგებული ახალგაზრდა და მას არანაირი საბაბი თვითმკვლობის ჩასადენად არ ჰქონდა. მით უმეტეს, მეზობლებისთვის ცნობილია ფაქტი, რომ გუშინ შუა დღისას, ანუ კობა მახარაშვილის გარდაცვალებამდე რამდენიმე საათით ადრე ის ტელეფონი დაუკავშირდა ოჯახის წევრებს და მათთვის არაფერი საეჭო არ უთქვამს. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ეს სინქრონები. კარგი, არ ვიცი, ეს მოკლესო თუ თავი მოიკლავო, ორი ვერსია არ, ან მოკლეს ან თავი მოიკლავო და არ ვიცი რა რაზე და რის გულის თვითშილო, მე რა ვიცი. არ ვიცი, აი ნამდვილად ძალიან გამიკვირდა, რომ ძალიან უნდა და თუ სულადილიდანი ამბობდა დედამისი, რომ არ გავჩერდებიო, მე ეტყობა რომ მოვიდნენ ეს ყველან გააჩომეს თუ აიყო ასე არა. კობა მახარაშვილის გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით არანაირ კომენტარს არაკეთებს ჩვენთან ჟურნალისტებთან ოფიციალური უწყებაც. თუმცა კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით ცნობილია კიდევ ერთი საინტერესო დეტალი, რომ ჯარისკაცის გარდაცვალებამდე რამდენიმე დღით ადრე მან თავად მოითხოვა სამხედრო ნაწილის შეცვლა. რა გახდა ამ კონკრეტული მოთხოვნის მიზეზი, ამაზე როგორც უკვე აღნიშნა ოჯახი ჟურნალისტებთან არ საუბრობს. ცნობილია, რომ აღძრულია სისხლის სამართლის საქმე, გარდაცვლილს უკვე ჩაუტარდა სამედიცინო ნო ექსპერტიზა და მოკვლევას მომხდართან დაკავშირებით სამხედრო პოლიცია აწარმოებს. ეს ყოთია ალავერდაშვილი და პირდაპირ ჩართვა კახეთიდან.